ახალსკონის ობსერვატორის პროექტის ერთ-ერთი პროექტის პრეზენტაცია გექნება დღეს. ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც ჩვენი პროექტის ერთ-ერთი ამოცანის პრეზენტაცია ხდება და მე ვფიქრობ, ეს თემის იდეა სოციალიზმის პრეზენტაციას და მე ვფიქრობ, რომ ამ უნდა მიიღოს სისტემატური ხასიათი და ყველა პროექტის ყველა ჯგუფის პრეზენტაცია უნდა ჩატარდეს სხობისგანაც იყო ესეთი და მე შემდეგ ყველა ხელმძღვანელს ამოცანის სტანდარტის ხოლმესაც დავაგზავნე და რომ მოვწეროთ როდის რა დრო გაწყობთ როდის იქნება თქვენთვის შესაძლებელი რომ დავდიგმოთ ეს შევადგინოთ გრაფიკი და წარმოვიდგინოთ გავეცნობით ერთმანეთის სამუშაოებს ვინრასაკეთებს და ეს იქნება ძალიან კარგი პროცესი. ის აქტივიც მოგიწევს სადღაც კი, რა თქმა უნდა, ზოგიერთი გაკეთდება აბასკუნაში, ჩვენ მინდა რომ აბასკუნაში იყოს ნაწილი რაღაც ორგანიზებული გავაკეთოს ამას წავიდეთ ერთად ეს რაღაცის შესაძლებელი. დღეს ესე იგი ჩვენ გვექნება ერთ-ერთი პროექტის რომელსაც ქვია მზის ატმოსფეროს მაგნიტოს სეისმოლოგია, მისი ხელმძღვანელი არის თემურ ზაქარაშვილი და ხო, დამავიწყდა ერთ განცხადებას გავაკეთოთ და ამით მოვჩები. რაც შეეხება ელდარინგორი კითხვა პროექტის ხელშეკრულებებს რა მესამე კვარტალის. მე მითხრეს დღეს რომ პირის ბოლომდე იქნება მზად ხელშეკრულებები მესამე კვარტალის. სავარაუდოდ ზუსტად იგივე რაც იყო მეორე კვარტალში ეს კვარტალი. და ნუ შევაყენოთ რა თქმა უნდა როგორც პროექტი დიდი მადლობა მაია, მადლობა ყველას განაგებისთვის. მადლობა შავარი ჩემთან ადრე რატომაც მე ეს მოინდომა ესეთი მოვლენები იყოს, ანუ ეს ჯგუფის პრეზენტაციები არის ის რომ დიდი ხანია სემინარები მე როგორც ვიცი, ხა ისეთი დიდი სემინარები ჩვენთან არ ჩატარებულა და გავიდა დიდი დრო, რაც ის დროსაც ჩვენ არ ვიცით ვინ რას ვაკეთებ. არადა ურთიერთობაში ხშირად ჩვენ პატარა სემინარებიც გამოჩნდა რომ ბევრი რამე იკვეთება ერთმანეთთან და რომ ვიცოდეთ ერთმანეთის შედეგები ან თემები რაზეც მუშაობთ, შეიძლება ეს გახდეს უფრო მეტი თანამშრომლობის საფუძველი და ეს უფრო გაამდიდრებს კვლევასაც და საერთოდ მეცნიერებს. ეს იყო იდეა. დღეს მე მინდა წარმოვიდგინოთ ჩვენი ჯგუფის რომელსაც ესე ქვია შეგვიძლია სხვაგან დავაყოთ, ამას ვწავლობთ. ეს არის მზის ატმოსფეროს მაგნიტოს სეისმოლოგიის და მზის ამოდის შემსწავლელი ჯგუფი. ჯერ თავიდან მოკლედ გეტყვით, რა საკითხებზე ვმუშაობ. მე რაც შედეგები მქონდა, ზოგადად თავისი პროექტებით, გრანტებით, ყველაფერი და მე სათითაოდ ჩვენი ახალგაზრდები წარმოადგენენ თითო გვერდიან პრეზენტაციას ძალიან მოკლედ თუ რას აკეთებენ, ან რა შედეგები აქვს და რას აკეთებენ. ეს იმიტომ რომ მარტო ლაპარაკი ვერ გამოგვიდეს და მართლა ვაჩვენოთ რომ ჩვენი ახალგაზრდები მუშაობენ ნამდვილად და ძალიან საინტერესო შედეგები გააჩნიათ. ვინც ზოგი წასულია არიან ავსტრიაში, არიან ზოგი ბელგიაში, მათ შედეგებს, მათ ნაწილს ან მე, ან ვასო ჩვენი ჯგუფის ერთ-ერთი წევრი ჩვენ წარმოვიდგინეთ. ესე იგი, კვლევის მიმართულებით. შიდა ფენების დინამიკა, შიდა ფენები ეხება ტახობიეს, ამ მიმართულებით მუშაობ ჩვენ ჯგუფში, მე საკუთარ არ დავასახელებ, იმიტომ თვითონ გამოჩნდება მე, როდესაც კონკრეტულ ქვემოწამებზე ვექნება საუბარი. მზის ლაქების და სხვა ფოტოსფერული წარმონაქმნების ევოლუცია, ქრომოსფერული დინებების, სტრიქულების, ტორნადოების დინამიკა, კორონალური მაგნიტური სტრუქტურების დინამიკა და სეისმოლოგია, აქ შედის კორონალური მარხუჟები, პროტუბერანსები, გიგანტური ტორნადოები, აქ ყველა მიმართულებით მუშაობს ჩვენ კონკრეტული ადამიანების ჯგუფი, ასე რომ ეს ყველა არაფერი არ წერია.
ასევე მზის ანთებების და კორონარული მასის სამართლებების ყოფაქცევა და პროგნოზირება, მზის ამინდი, ამან შეგვიძლია ბოლოში ან როდისმე თუ გაინტერესებთ, ყოდნავ დეტალურად, იმიტომ რომ ბევრი დრო არ აქვს, ძალიან ბევრი საერთოდ ვიცი მოხსენება. მზის ქარის სტრუქტურული ცვლილებები და ტურბულენტობა და კორონარული მასის სამართლებების გავლა დედამიწაზე კოსმოსური ამინდი. ჯგუფის შემადგენლობა. ძირითადი წევრები არიან მე, ვასო ვასილ-კუხიანიძე, ბიძინა შერგელაშვილი, გიორგი რამიშვილი, დავით ქურიძე. ვასო ძირითადად კურირებს თანამგზავრული ასტრონომიის მიმართულებას, თვითონ მოგახსენებთ მე კონკრეტულ რომელ თანამგზავრებს ვიყენებთ ჩვენ მონაცემებისთვის. ბიძინა კურირებს საერთაშორისო ურთიერთობების მიმართულებას, ასევე თეორიაში კონკრეტულ რაღაც მიმართულებებს. გიორგი აკეთებს ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვან საქმეს, კურირებს კატალოგების შექმნას, თანამგზავრებიდან დაკვირვების საფუძველზე, ასევე ძალიან დიდ როლს თამაშობს ახალგაზრდებთან ურთიერთობაში და ასტრონომიის პოპულარიზაციაში. ეს მიმართულებები აბარია მას. დათო ქურიძე არის ჩვენი თანამშრომელი, დაიცვა დისერტაცია ჩრდილოეთ ირლანდიაში, ამჯერად იქ არის, შეიძლება მერე შემოგვიყვეს. მაგრამ ჩვენ ინტენსიური ურთიერთობა გვაქვს და საერთო თანამშრომლობას გავუწევთ. ბევრი ახალგაზრდა გვაქვს, დოქტორანტები გვაქვს, 6 დოქტორანტი, ირაკლი მღებრიშვილი, ელენე ფილიშვილი, სერგო ლომინეიშვილი, თამარ გაჩეჩილაძე, თამარ ჭაღიაშვილი, გრიგოლ დიდიძე. ასევე მაგისტრატურა დაამთავრეს ეკატერინბურგის ნაშრომმა, ზურაბ-ბაშალომიძემ და გულსუნ დუმბაძემ და იმედია რომ ამ წელს შემოგვიერთებიან როგორც დოქტორანტები. თქვენ ნახავთ რომ თითოეულ დოქტორანტს რა თქმა უნდა თავისი კონკრეტული მიმართულება უკვე არის შედეგები და ზოგი სტატია გამოქვეყნებულია, ზოგი გადაცემულია, ზოგი იმ ეტაპზეა რომ უკვე უნდა გავაგზავნოთ. ასე რომ აქ ყველა მუშაობს კონკრეტული შედეგი გააჩნია, რომელიც ძირითადად სტატიებში გამოიხატება, რაც არის სამეცნიერო პროდუქტი ძირითადად. საერთაშორისო თანამშრომლობა შეიძლება ჩემ თავს საერთაშორისო თანამშრომლობა ძალიან შთამბეჭდავისია, ასე ყველა არ დამიწერია, ყველა აქ ჩამოთვლილ ინსტიტუტთან და პიროვნებებთან გვაქვს ან საერთო შრომა, ან ეხლა ვაკეთებთ საერთო შრომას, აუცილებლად ვანაირად თანამშრომლობას ეხლა სადმე შეხტი კონფერენციაზე დაველაპარაკე, ამას თანამშრომლობას არ აქვს. ამას იმიტომ ვამბობ, რომ ჩვენ ძალიან სერიოზული საერთაშორისო თანამშრომლობის პრაქტიკა გაგვაჩნია. შეგვიძლიათ ჩამოყოლას აზრი არ აქვს, მაგრამ ჩვენ თანამშრომლობთ ამერიკის, ევროპის წამყვან უნივერსიტეტებთან და კვლევით ცენტრებთან. დაკვირვებით თვალსაზრისით. გამოქვეყნებული სტატიები, რაც მნიშვნელოვანია ძალიან, 2010 წლიდან ჩვენი ჯგუფის წევრების მიერ არის გამოქვეყნებული 40 სტატია საერთაშორისო რეფერირებულ ჟურნალებში, აქედან ერთი Nature Communication, მერე 9 ასტროფიზიკალ ჟურნალში, ერთი Monthly Notice, ეს დავალაგე იმპაქტ ფაქტორების მიხედვით, ხედავთ. ძირითადი ნაშრომები გამოქვეყნებულია ნახევარი თითქმის ასტრონომია და ასტროფიზიკსი, რომელიც არის ევროპული ყველაზე მაღალი დონის ჟურნალი ასტროფიზიკაში. ასევე ერთი Solar Physics-ში, ერთი Earth, Planets and Space, ერთი Astrophysics and Space Science. დანარჩენი 6 სტატია შედარებით დაბალი იმპაქტ ფაქტორის მქონე, ოღონდ რეფერირებულ ჟურნალებში გამოქვეყნებული. გამოსაქვეყნებლად გაგზავნილია 4 სტატია და ბევრი არის მზადებაში, ან მზად არის, ან უკვე ბოლო სტადიაზე. ასე რომ სტატიების რაოდენობა მართლა თავისთავად. თქვენ შეგვიძლიათ შეასრულოთ. მიმდინარე გრანტები. ჩვენ გვაქვს მონაწილეობთ რამდენიმე საერთაშორისო გრანტში. ეს არის ევროპული SOLSPANET, ასე ქვია, Solar and Space Weather Network of Excellence, FP7, რომელშიც ბიძინა შერგელაშვილი არის სამეცნიერო კოორდინატორი, სამეცნიერო კოორდინატორი და მენეჯერი, სამეცნიერო კოორდინატორი არის სტეფან ფუცი ბელგიიდან. შემდეგ არის EST პროექტი, სადაც ვასო მონაწილეობს. გვაქვს რამდენიმე ავსტრიული პროექტი, რომელიც წერია შემოსავლით აგენტური ოზბის დარღებს, ასევე ენერგიის გავრცელებას მზის ატმოსფეროში და გავლენას გაცხელებაზე. ასევე რამდენიმე საერთაშორისო პროექტი
შვეიცარია. ადგილობრივი პროექტები გვაქვს რუსთაველის ფონდის გრანტი უცხოელ თანამემამულეთა მონაწილეობით. არატონასტური მოვლენები ძის კორონაში და ქარში, ძის კოსმოსური ამინდის კვლევის მეთოდები და რამდენიმე რუსთაველის ფონდის გრანტი ახალგაზრდა მეცნიერებს. ეხლა მე მინდა სიტყვა გადავწე ბატონ ვასოს და ძალიან მოკლედ მოგახსენებთ იმ თანამგზავრებთან დაკავშირებით, რომელსაც ჩვენ ასე კი ყველას მოგახსენებთ, რა მნიშვნელოვანია დაკვირვებები, განსაკუთრებით რომ ჩვენი სამუშაოები ემყარებოდეს რეალურ მონაცემებს და ემსახურებოდეს ამ რეალური მონაცემების არსებას. ისიც მოგახსენებთ, რომ დედამიწისეულ დაკვირვებებს საკმაოდ ბევრი პრობლემები აქვს. ერთ-ერთი არის ამინდი, მეორე არის თუნდაც თერამე, სპირტროვის და მიუხედავად ამისა, რა თქმა უნდა, ისინი თავის მნიშვნელოვნებას არ კარგავენ, მაგრამ მათი შევსება და ასევე ახალი მიმართულების წამოწყება შეიძლება თანამგზავრების საშუალებით. ხედავთ, რამდენი თანამგზავრია გაშვებული, როგორც დედამიწაზე დაკვირვების თანამგზავრები, როგორც მზეზე, საპლანეტო სისტემაზე და ასევე ვარსკვლავთა ასტრონომიის და გარეგალაქტიკური ასტრონომიის თანამგზავრების ძალიან აქტუალური დარგია. ჩვენ პირადად ჩვენი ძირითადი თანამგზავრი გახლავთ SDO, რომელიც მუშაობს პრაქტიკულად უწყვეტ რეჟიმში, წელიწადში მხოლოდ 2 კვირის განმავლობაში არ მუშაობს, ეს ქვემოთ მოცემული თანამგზავრია. ასე იგი მუშაობს კვირაში 7 დღე და დღეში 24 საათი და უკვე 1-2 დღის მერე მთელი მონაცემები გვაქვს ხოლმე, რაც გვჭირდება. გარდა ამისა, თავისთავად ძალიან საინტერესო თანამგზავრია სტერეო, ეს გახლავთ NASA-ს თანამგზავრი, რომელიც გასებულია სპეციალურად ასევე მზეზე უწყვეტად დაკვირვებისთვის. და ჰინოდე, რომელიც არის პროგრამული თანამგზავრი. ეს არის ჩვენი ძირითადი თანამგზავრები, რომლებიც SDO-ს ჩვენთვის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ფაქტი არის ის, რომ მისი და ასევე ნაწილობრივ სტერეოსაც სტრუქტურა ისეა მოწყობილი, რომ შევძლოთ დავაკვირდეთ მზეს ყველა სხვადასხვა ფენებში. ისეა განლაგებული მიმღებები, რომ საშუალება გვეძლევა სხვადასხვა ფენებიდან მოსული გამოსხივების დაფიქსირების. გარდა ამისა, ჩვენი მომავალი ასე ვთქვათ, თანამგზავრები, რომელიც დედამიწაზე მიმდინარე დაკვირვებებთან ერთად ხელშეგვიწყობს, გახლავთ ირისი, რომელიც გაშვებულია, მაგრამ ეხლა დაიწყება მისგან მონაცემების მიღება, ახლა მიმდინარეობს. Solar Orbiter 2015-დან 25 წლის პროექტია და ასევე Solar Sea, რომელიც გახლავთ წინა სლაიდზე რო ქონდა ჰინოდე, რომელსაც ასევე Solar B ეწოდება, იმის ბუნებრივი გაგრძელება. პრინციპში ჩვენ საკმაოდ ბევრი ფართო არეალი გვაქვს მოღვაწეობისთვის და ჩვენი ახალგაზრდები სწორედ აქედან იღებენ მონაცემებს. გარდა ამისა, მოგახსენებთ, რა ხელმისაწვდომია ასტრონომიაში კატალოგებს. ძალიან მნიშვნელოვანია იმ განსხვავების ჩვენება საერთოდ ახალგაზრდებისთვისაც და აგრეთვე ძალიან მნიშვნელოვანია ძალიან სასარგებლო კატალოგის შექმნა, რომელიც მნიშვნელოვნად განსხვავებული იქნება უბრალოდ დაკვირვების ცხრილისგან ან მონაცემთა ცხრილისგან. ეს სწორედ ასეთი ტიპის კატალოგებზე მუშაობენ ჩვენი ბავშვები. მოგახსენებთ, მზეზე არის სხვადასხვა მოვლენები, ევენტები, მაგალითად როგორიც არის ანთებები, კორონალური მასის ამოფრქვევები, კორონალური ფრელები, კორონალური წვიმა. აი ყველაფერზე თითოეულ ასეთ მოვლენასთან თითოეული ან რამოდენიმე ჩვენი ახალგაზრდა არის დაკავშირებული. ამას ყველაფერს გიორგი კურირებს და ისე აი ხედავთ როგორ არის მაგალითად ანთებების სრული კატალოგის ავტორებს ხედავთ ბურგერაშვილი, დუმბაძე, დიდიძე, ასევე მაგალითად ტორნადოების კატალოგი, ვებრიშვილი, კორონალური წვიმის კატალოგი და ასე შემდეგ. ესე იგი, ამას ყველაფერს კურირებს გიორგი და ეს კატალოგები მუდმივად განახლებადია და არის ჩვენი სოლს პლანეტის საიტზე არის და ყველა შეგიძლიათ ნახოთ და გამოიყენოთ. რამდენიმე სიტყვით ძირითად მიმართულებებზე, რასაც ვთქვათ, მე ვაკეთებ დამოუკიდებლად ვთქვათ დაკვირვებებისგან. ძალიან მოკლედ ახლა ბევრს არ დავიწყებ. ძალიან მნიშვნელოვანი შედეგები მიღებული ამ ბოლო 1 წლის განმავლობაში, ბოლო წელს
მზის ქარის ტურბულენტობასთან დაკავშირებით და ჩვენ დავაკვირდით ძალიან საინტერესო მოვლენას, რომ თურმე დაგრეხილი მაგნიტური მილის დაკვირვება შესაძლებელია მზის ქარში, თუ კი განვიხილავთ სრულ წნევას, მაგნიტურს პლუს ჰიდროდინამიკურ. აღმოჩნდა, რომ იმ შემთხვევაში თუ კი მაგნიტური მილი არის დაგრეხილი, მაშინ სრული წნევა მუდმივი არ არის მაგნიტური მილის გასწვრივ და იცვლება. და დაკვირვებებმა მართლაც აჩვენა, რომ კონკრეტული მაგნიტური მილი, ეს არის ინსიტუ დაკვირვებები და ეგრეთ წოდებული ვინდის თანამგზავრიდან და მართლაც თქვენ ხედავთ, რომ ეს არის მაგნიტური ველის კუთხის ცვლილება, ეს მაგნიტური მილის ერთ ბოლოში, უпростоრეთ ერთ ზედაპირზე, აი აქა და შემდეგ მეორე მხარეს ასევე მეორე ბოლოში. და თუ კი დავხაზავთ სრულ მაგნიტურ წნევას, მაგნიტურს პლუს ჰიდროდინამიკული, ხედავთ, რომ ის მართლაც მუდმივი არ არის. ამის საშუალებით ჩვენ შეგვიძლია გამოვთვალოთ მაგნიტური ველის სტრუქტურა და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ დაგრეხილმა მილებმა შეიძლება დიდი როლი ითამაშონ მზის ქარის ტურბულენტობაში. ეს ამოცანა სავარაუდოდ იქნება მომავალი კოსმოსური თანამგზავრის სოლარ ორბიტერის სამეცნიერო გეგმის ნაწილში და სექტემბერში იტალიაში არის შეხვედრა და აქ მექნება მოხსენიება სწორედ ამ საკითხთან დაკავშირებით. ძალიან დაინტერესებს თუ ვინც ყურიებს კონკრეტულ ტელესკოპებს ამ თანამგზავრად. ძალიან მნიშვნელოვანი შედეგი, რომელიც მე აქ წინა სემინარზე მოვყვებდი, ხა ძალიან არ გავაგრძელებ, არის ის, რომ შეიძლება აიხსნას მზის აქტივობაში გრძელპერიოდიანი სხივები და მართლაც ჩვენმა თეორიული და დაკვირვებითი მონაცემები ერთმანეთს ძალიან ემთხვევა და რაც დიდი ოპტიმიზმს გვაძლევს, რომ შეიძლება ჩვენ შევძლოთ აი ამ გრძელპერიოდიანი მოდულაციის ახსნა მზის აქტივობაში. ძალიან მნიშვნელოვანი შედეგებია ჩემი აზრით მზის ატმოსფეროში ნაწილობრივ იონიზირებული პლაზმასთან დაკავშირებით. აქ მზის ქრომოსფერო არის ნაწილობრივად იონიზირებული, პლაზმა ხდება სრულად იონიზირებული კორონაში, ხოლო ფოტოსფერო ძალიან სუსტად არის იონიზირებული და აქ თქვენ ხედავთ ფარდობას ნეიტრალურ ატომებსა და ელექტრონებს შორის, შემდეგ ჰელიუმის ნეიტრალურ ატომებსა და ელექტრონების რიცხვს შორის და თქვენ ხედავთ მართლაც, რომ ფოტოსფეროში აი აქ ეს შეფარდება ძალიან დიდია და შემდეგ ძალიან იცის. აღმოჩნდა, რომ ეს მაგნიტუროდინამიკური ტალღების მიილევა იონების და ნეიტრალების დაჯახების შედეგად და ეს შეიძლება იყოს ქრომოსფეროს გაცხელების ერთ-ერთი მექანიზმი. და საინტერესო აღმოჩნდა ის, რომ ეს გაკეთებულია 2 და 3 სიტყვაო მაგნიტუროდინამიკაში და აღმოჩნდა ესეთი რამე, რომ მაქსიმალურად მიილევიან ის ჰარმონიკები, რომლების სიხშირე არის იონებისა და ნეიტრალების დაჯახების სიხშირესთან მართავს. აქ არის ერთ-ერთი გრაფიკი სიმაღლეზე დამოკიდებული ტალღის და თქვენ ხედავთ, რომ თუ კი ნეიტრალები არ არის, მაშინ გვაქვს ზრდადი ტალღა, მაგრამ თუ კი ნეიტრალები შემოვა, მაშინ ტალღის ამპლიტუდა მკვეთრად ეცემა, რაც შეიძლება იყოს დისიფაციის და შემდგომ პლაზმის გაცხელების შედეგი. ეხლა მე მინდა რომ გადავიდეთ უკვე დრო გადავიდეთ ჩვენს ახალგაზრდებზე და მე მინდა პირველ რიგში პირველად გავიწყოთ დრო ვაშალომიდით, რომელიც კორონავირის წვირის შესახებ გვესაუბრებს. მზის კორონავირის წვიმა დაკვირვება აქტიური რეგიონის პროტოპერაციის დაკვირვებისას. ცივი და მკვრივი წოთები მცირე მზის ზედა ატმოსფეროდან ზედაპირისკენ. აქ არის ჩვენს მიერ დაკვირვებული წვიმა. წარმოგიდგენთ ვიდეოს, რომელიც 171 ანგსტრემის ტალღის სიგრძეშია გადაღებული და შეესაბამება მილიონ კელვინის ტემპერატურას. აი აქ წარმოიქმნა ღრუბელი და შემდეგ მილია. ზუსტად ამ მომენტში, როდესაც ღრუბელი ჩანდა 300 ის არ იყო 304-ში, ეს გვერდით 304-ია, რომელიც 50,000 კელვინს შეესაბამება ტემპერატურას და 1 საათის შემდეგ ღრუბელი გამოჩნდა შესაბამისად დაბალ ტემპერატურაზე და ისევ გაციებისას დაიწყო წოთების ჩამოვარდნა.
თავი. აი ეს არის წვეთები და შესაბამისად აი აქაც საერთოდ ჩაიდინება, იქაც არის დაკვირვებული წვეთები. მნიშვნელოვანი ის ფაქტია, რომ შესაბამისად დიდი ტემპერატურიდან, მილიონი კელვინიდან გაცვლა 1 საათში, საათნახევარში უფრო დაბალ 50000 კელვინ ტემპერატურამდე. ან გვაქვს სითბოს კარგვა და შესაბამისად კორონალ წვიმას უკავშირებენ კორონის გაცხელებას და ძალიან მნიშვნელოვანია ამათ შესწავლა იმის მხრივ, რომ რაც მცირე ისინი გვექნება. და ასე ორი მთავარი პრობლემა არის, საიდან ფორმირდება ეს კორონალური წვიმა და თითოეული წვეთის ვარდნის საჩქარება არის ბევრად უფრო ნაკლები, ვიდრე თავისუფალი ვარდნის საჩქარება მზეზე. აი ეს არის უნდა ვთქვათ, რომ ეს უბრალოდ გაგზავნილია ასტრონომიას გვაქვს პირველი რეფერენს კომენტები, რომელიც პრინციპში დადებითია, პატარა რაღაცები უკვე შევცვალეთ და ალბათ მალე დაიბეჭდება ასტრონომიას. ერთი შეკითხვა გვაქვს, ანუ წინა გამონასახის სპექტრის რომელი უბანშია მიღებული? შეიძლება დავუკვირდეთ. ესა? წინა. აი სადაც წვიმას უჩვენებთ. მარჯვენა. აი ეს ჰელიუმის ია. ძალიან გაგრძელდება რა. ბოლოში ჯობია ყველა იციან არიან. ოკეი. თუ რამე შეკითხვა ჯობია ბოლოში, თუ ძალიან შევსაბუთოს ისე. შემდეგი რაც ჩვენ ირაკლი მღებრიშვილის თემაა, რომელიც ამჟამად იმყოფება ავსტრიაში, ამიტომ რა თქმა უნდა თვითონ ვერ მოგახსენებთ, კარგი იყო რა ყოფილიყო, მაგრამ შეიძლება უფრო კარგია რომ იქ არის. ირაკლის თემა, რაზეც მუშაობს, ეს არის მზის ტორნადოები, ჩვენ უკვე ქონდა, მას ქონდა უკვე მოხსენება ვიწრო წრეში ობსერვატორიაში და ეს ტორნადოები ეხება, ტორნადოები არის ისეთი მოვლენები მზის ატმოსფეროში, რომელიც პრინციპში წააგავს დედამიწის ტორნადოებს, მაგრამ განსხვავება ის არის, აი აქ ხედავთ შავ ძაფებით რო არ ვიცი, ამდენად ჩასმართ, აქ კარგად შევხვდები და ეს არის ბრუნავი სტრუქტურები და რომლებმაც შეიძლება გადაიტანონ ეს ეწოდებული მაგნიტური ტვისტი, ინგლისურად ვთქვათ, კორონაში და უფრო მნიშვნელოვანი შეიძლება აღმოჩნდეს ის, რომ ამ ტორნადოების არსებობა პროტუბერანცებთან შეიძლება გახდეს პროტუბერანცების არამზადობის მიზეზი. და შესაბამისად მექანიზმი. შესაბამისად ეს შესაძლოა იყოს პროგნოზირების საშუალების მომცემი, იმიტომ რომ თუ დავინახეთ ჩვენ პროტუბერანტში ტორნადო შეგვიძლია ვთქვათ, რომ ცოტა ხანში შეიძლება ეს მოხდეს ამოქმედება და შესაბამისად CN. ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. ეს სტატია გაგზავნილია, აქ მარჯვენა მხარეს ხედავთ ხევის მსგავს მოვლენებს, ხამე დეტალურად არ შევეხები, იმიტომ დროის ამბავში. ეს სტატიაც გაგზავნილია ასტროფიზიკალურ ჟურნალში, მაგრამ ჯერ ერთი კვირაა და ამიტომ ჯერ რეფერის კომენტარები არ აქვს, იმედია დადებითი იქნება. შემდეგ მინდა სერგოს ბატონო სერგო ეს შომა ეხება პროტუბერანცებს და მასში ხევების სიხშირეების შესწავლას. იგი უფრო დაწვრილებით რომ მოვიხილოთ პროტუბერანცები უწოდებენ შედარებით ცივ მკრივ ღრუბლებს მზის კორონაში, რომლის გარშემო არის გაცილებით ცხელი გაუხშოვებული პლაზმა. მეორე მხრივ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ ღრუბლებში არის ძაფური სტრუქტურები, რაც მიჩნეულია, რომ არის ესე იგი ამ პროტუბერანციის ღრუბლის დაჭერის მთავარი პირობა, რაც არის მაგნიტური ველის სახით და რომელიც არ აძლევს საშუალებას გრავიტაციის საშუალებით, რომ ესე იგი ეს ჩვეულებრივად
და ეცეს ზედაპირს. და სწორედ ეს ზაფხული სტრუქტურები გვაქვს განხილული, ესე იგი მაგნიტური მილის სახით და ესე იგი მივიღეთ განტოლება ჩვეულებრივ მაგნიტოჰიდროდინამიკური განტოლებებში კონკრეტული სიმკვრივის პროფილის შეტანით, რომელიც დამახასიათებელია პროტუბერანციის ძაფებისთვის და ეს არის ის პროფილი, რომელიც ესე იგი ცენტრში არის მკვრივი. და მივიღეთ განტოლება, რომელიც ანალოგიურია შედინგერის სტაციონარული განტოლების, კვანტურ ჰარმონიული ოსცილატორის განტოლების და შესაბამისად მივიღეთ, რომ ტალღებისთვის სიხშირეთა ფარდობა პირველი და მეორე და პირველი ჰარმონიკის არის 3. რაც არის ასე ვთქვათ თვალსაჩინო შედეგი, იმხრივ რომ ანუ ამით შეგვიძლია ეს არის ერთგვარი სისტემის მახასიათებელი, იმიტომ რომ ბევრი სისტემებისთვის, მათ შორის ზეზე სისტემებისთვისაც დამახასიათებელია, რომ მეორე და პირველი ჰარმონიკების სიხშირეთა ფარდობა არის 2, მაგრამ ამ შემთხვევაში არის 3 და ეს დაკვირვებადი შედეგიც ანუ აკვირდებიან იმ 2-დან გადახრათ და სადაც აკვირდებიან ანუ იმას ეხება ეს ნაშრომი და ანუ სხვადასხვა შეიძლება მოვაჩი რომ აკეთდეს ანალოგიური რაღაცები ანუ გაგრძელება საჭიროა. აღსანიშნავია რომ ეს სტატია უკვე გამოქვეყნებულია ასტრონომიასა ფიზიკში ამ წლის დასაწყისში გამოქვეყნდა. ისე რომ სერგოს დისერტაციის ნახევარი ვეცავ, ეხლა მეორე ნახევარს მოიწევ. რომელი მეორე ნახევარი? ორი. ეხლა მინდა თამარი ვაჩეწილაძის დავთმო სცენა. პირველში მოგესალმებით. ჩემი კვლევა ეხება მაგნიტოჰიდროდინამიკური როსბის ტალღებს. მოგეხსენებათ, რომ მაგნიტოჰიდროდინამიკური როსბის ტალღები დაკავშირებული არის სტახოპრიტთან. ეს არის ხელი ფენა, რომელიც მოქცეული არის კონვექციურ და ასფერულ გარს შორის და სადაც სავარაუდოდ ძლიერი მაგნიტური ველი გენერირდება. ამიტომ მნიშვნელოვანი არის ამ ტალღების არამდგრადობების შესწავლა. როგორც მოგეხსენებათ, ბატონ თეიმურაზ ზაქარაშვილმა მოახდინა ესე იგი მისი შესწავლა ემიუძის ერთი შემთხვევისთვის, ემი არის აზიმუტალური ტალღური რიცხვი და ჩემი ამოცანა იყო იგივე ტალღების არამდგრადობების შესწავლა ემიუდრის ორისთვის. როგორც ხედავთ, ჩვენ განვიხილეთ ემიუდრის ორი შემთხვევისთვის მაგნიტოჰიდროდინამიკური როსბის ტალღების არამდგრადობები და შევისწავლეთ მათი დამოკიდებულება როგორც მაგნიტური ველის სიძლიერეზე, ასევე დიფერენციალურ ღვინის პარამეტრებზე. დაკვირვებით მიღებული მონაცემებიდან მზის სააქტიურობის სხვადასხვა ინდიკატორებში, აქ მოცემული არის ლინდა ბუკრენის სტატიის ერთ-ერთი ამონარიდი, ნაჩვენებია და ჩანს კიდევაც, რომ გარდა რიგერის ტიპის პერიოდებისა, რომელიც არის დაახლოებით 150-160 და შეიძლება 180 დღეც, მიღებული არის უფრო დაბალი პერიოდები, დაახლოებით 100 დღემდე და ასე ცოტა უფრო დაბალი, 100 დღის მახლობლობაში. ჩვენ გამოვიყრიეთ ესე იგი ემიუდრის ორი შემთხვევაში ამ ჰარმონიკების არამდგრადობა და ესე იგი ამოცანა გავშვით ასეთნაირად. ვიღებთ დიფერენციალური ღვინის პარამეტრებს, მზის დიფერენციალური ღვინის განტოლებიდან მოგეხსენებათ ორი დიფერენციალური ღვინის პარამეტრია, რომელიც ჰელიოსეისმოლოგიით არის დაკვირვებული და მიღებული. ავიღეთ შუალედური მონაცემები, მათი აქ ხედავთ, რომ ეს 4 არის 0.12 და გამოვიყრიეთ ამონახსნები. ზედა აი ამ ზედა დიაგრამაზე არის გამოკვლეული სიმეტრიული ამონახსნები, აქ კი ასიმეტრიული ამონახსნები. და ხედავთ, რომ ჰორიზონტალურ ღერძზე არის გადაზომული ყველგან მაგნიტური ველის სიძლიერის მაჩვენებლები, ხოლო ვერტიკალურ ღერძზე არის პირდაპირ მითითებული პერიოდები დღეებში. ამონახსნების სიმეტრიულ შემთხვევაში ხედავთ, რომ დაჯგუფება პერიოდებისა ხდება 100-ის მახლობლობაში, ასევე 60-ის მახლობლობაში, 60-დან 80-მდე, ხოლო
ქვევით ასევე ასიმეტრიულ ამონახსნებშიც ხდება დაჯგუფება აი აქ 100-ის მახლობლობაში და აქ გამოჩნდა კიდევაც აი ჩვენი ცნობილი პერიოდები 150-დან 170 დღემდე როგორც აქ, როგორც ერთ შემთხვევაში, ასევე მეორე შემთხვევაში. მნიშვნელოვანია ახლა ამ კვლევის გაგრძელება, იმიტომ რომ როგორც ხედავთ, რომ მაგნიტური ველის სიძლიერე, რომელიც ჩვენ აქ ავიღეთ, არის დაახლოებით 10-ის მე-3-დან 10-ის მე-4 გაუსამდე და საინტერესოა ამ კვლევის გაგრძელება, რადგანაც ცოტა უფრო მაღალ მნიშვნელობებზე მაგნიტური ველისა ვღებულობთ უფრო დიდწლიან პერიოდებს, რაც შემდეგ უკვე ეს სტატია თითქმის მზად არის და იმედია რომ მე უკვე ჩემთვის გადმოსაცემად არის და მე რამდენად მექნება დრო ეხლა მახსოვს. იმიტომ რომ რამდენიმე სტატია არის შეყოლებს რომ უარესი რეფერი ხარ? უარესი? რა ვიცი აცავა. შემდეგი ეკა ორგენაშვილი ეკა არ არის აქ ბელგიაში ამჯერად, ამიტომ მე შევეცდები რომ მეკითხა რასაც ეკა აკეთებს. ეს ეხება იმ რიეგერის პერიოდებს, რასაც საუბრობდა თამარი და ეკამ რაც გააკეთა, ეს იყო აიღო კორონალური მასის ამოფრქვევების და ანთებების მონაცემები ბოლო ციკლის განმავლობაში და გააკეთა მათი ფური ანალიზი, რომელსაც თქვენ ხედავთ მარცხენა მხარეს და ასევე ვეივლეტ ანალიზი და თქვენ ხედავთ რომ ამ ციკლში უფრო მაქსიმუმი აღმოჩნდა 186 დღეზე და არა თქვა 155 დღეზე. თუ კი შევხედავთ თქვა ფლიარების პერიოდოგრამას, მაშინ აქ დაახლოებით იგივე პერიოდზეა, იგივე შეიძლება ითქვას ვეივლეტის ანალიზის გვაჩვენებს დაახლოებით იგივეს, ანუ ეს შეიძლება ითქვას რომ ამ ციკლში რიეგერის პერიოდებს ჰქონდათ უფრო გრძელი პერიოდი, ვიდრე თქვა წინა ციკლებში. მერე ეს აღმოჩნდა ესეთი საინტერესო მოვლენა, თუ კი ბოლო რამდენიმე ციკლის პერიოდებს დავალაგებთ, აღმოჩნდა და მე გავაკეთებ სინუსოიდას აპროქსიმაციას, მაშინ აღმოჩნდა რომ ძალიან კარგად ხდება სინუსოიდა, ეს გასაგებიც არის, იმიტომ რომ მზის ციკლი არ არის 11 წლიანი, არამედ 22 წლიანი და ეს ცნობილი იყო, ეს არის ცნობილი კანონი, გავრიუსოვის წესი ქვია, რომელიც ამბობს, რომ ყოველი შემდეგი ციკლი არის წინა ციკლზე ნაკლები, სიმძლავრე. და შესაძლოა სწორედ ეს ამას უჩვენებს ეს რიეგერის პერიოდები. ეს კვლევა გრძელდება, საინტერესოა რა თქმა უნდა და თუ სტატია მე როგორც ვიცი უკვე მზად არის და მე რა ვიცი თვითონ ბიზნესთან ერთად და სპორტთან ერთად მოამზადებს ეკა და ალბათ მალე გაიგზავნა. შემდეგი არის ელენე, რომელიც ასევე საინტერესო, ძალიან საინტერესო სტეპი. ჩვენ შევისწავლეთ მემორი ერთი კლასის ანთება და ეს ანთება ძალიან საინტერესო დინამიკას აჩვენებს. კერძოდ გვაქვს როგორც გადაერთების მაგალითი, ასევე პერიოდული პოტენციალი. ანთების დაწყებამდე ჩანს უცნაური ფორმის მარყუჟი და ხდება აი აქ გადაერთება. რაც სავარაუდოდ იწვევს აღნიშნულ ანთებას. გარდა ამისა, დავაკვირდით პერიოდულ პულსაციებს იმავე მარყუჟში და შევისწავლეთ როგორც გავაკეთეთ როგორც სივრცული, ისე დროითი ანალიზი, რის შედეგადაც ვიპოვეთ პერიოდი და სიხშირეები და რაც დაგვეხმარება პლაზმის ფიზიკური პარამეტრების განხილვა. სტატიას მზადებაში. შესაბამისი. შემდეგი არის გრიგორი. მოგესალმებით. ვასომ მოგახსენეთ დაწვრილებით, რომ დიდი მნიშვნელობა აქვს კატალოგის ჩვენს კვლევებში. და ის მოგახსენეთ, რომ გვაქვს რამდენიმე კატალოგი შექმნილი და მაგალითად თქვენ გვეჩვენებინა, როგორ გამოიყურება ეს კატალოგები და რა ინფორმაცია მასში მოცემული. ჩვენი კატალოგები ყველანი აქტუალურია ის ჩვენი ერთ პროექტ ფარგლებში SourceFinder საიტზე, თუ დაინტერესებთ შეგიძლიათ გაიგილოთ. მაგალითისთვის კი მოვიყვანეთ ფლიარების კატალოგი.
და მინდა რომ ამიხსნათ ორი სიტყვით, ანუ რისგან შედგება ის. ხედავთ მოცემული ეს საწყისი პირველი ზოლი გვაჩვენებს ფლიარის დაწყების დროს, ამ ზოლში მოცემული ეს. შემდეგ არის ფლიარის პიკი, შესაბამისი დროით. შემდეგ უკვე ფლიარის დასასრული, ანუ მილევის პერიოდი. შემდეგ გვაქვს უკვე ფლიარის სიმძლავრე, გოესის მიხედვით, რა თქმა უნდა. შემდეგ აქტიური არის რეგიონი, აქტიური არის ნომერი უკაცრავად. შემდეგ გვაქვს x და y კოორდინატი, შემდეგ იდონ ტელესკოპი და თანამგზავრი. ძირითადად ყველა კატალოგს აქვს დაახლოებით ესეთი სახე. ხოლო რაც შეეხება დანარჩენ კატალოგებს, რომელიც ჩვენს მიერ არის შექმნილი, ჩამოიტვარებს აქ ესე გადაწყვეტილებას. სულ ეს. და ამისა უნდა აღინიშნოს, რომ სხვა კატალოგები შეიცავენ ძალიან არა ბევრ მონაცემები, ეს მონაცემები გაწმენდილი არ არის. ხანდახან შეიძლება ერთი და იგივე ორჯერ იყოს გამეორებული რაღაცა, მაგრამ აი გიორგის მიმართულებით, რაცაც ჩვენი ბავშვები აკეთებენ, რომ წმინდავენ ყველა კატალოგს, ბევრი იმუშავეს და ზოგიერთი ერთი და იგივე მოვლენა თუ იყო ისინი ზოგი ამოაგდეს, რაც ამოსაგდებო, დატოვეს, ანუ ეს არის უკვე გაწმენდილი კატალოგები და ნებისმიერ შეუძლია გამოიყენოს, ყველა შეუძლია შევიდეს და აიღოს და გამოიყენოს. ამიტომ ჩემი აზრით ეს ძალიან მნიშვნელოვანი საქმეა. შემდეგი იქნება თავმონაწილეები, რომელიც ასევე საინტერესო თემას მოგახსენებთ. მოგესალმებით, ჩემი კოლეჯის ფარგლებში დავაკვირდი აქტიური რეგიონის 14-29 და ამ რეგიონში მოხდა 2x ანთება 2017 მარტს და ეს ანთებები იმით იყო მნიშვნელოვანი, რომ მზის ანთებებს მოჰყვა მაგნიტურ ველში პოლარობის ცვლილება, თუმცა თქვენ გავშალოთ პირველი ანთების დროს ამ ცვლილებას. პოლარობის? აი ხედავთ. ეს არის ანუ მაგნიტოგრამა არის დადებითი და უარყოფითი პოლარისების ეს არის ჩრდილო-ნახევარსფერო. ანუ დადებითი და უარყოფითი პოლარისების რუკა არის გაკეთებული მაგნიტოგრამაზე და ეს შავი რომ შეესაბამება დავუშვათ მინუს მაგნიტურ ველს და ვხედავთ რომ ფლიარის დროს, ანუ ანთების დროს ხდება ეს თეთრი წარმონაქმნების მეორე პოლარობის ამოსვლა. იგივე ხდება მეორე ანთების დროს, ეს მეორე ანთება მოხდა 1 საათის შემდეგ, აი ჩვენ ვხედავთ და მოხდა, მაგრამ ეს მნიშვნელოვანია იმდენად, რამდენადაც ვფიქრობთ, რომ ანთებებს მოყვება ეს პოლარობის ცვლილება და ვფიქრობთ, რომ ეს შებრუნებული მაგნიტური ველი არის ახალი მაგნიტური ველის გამოსვლა, ტრიგერული მექანიზმია ფლიარებისთვის, ანთებებისთვის. საინტერესოა კიდევ ის, რომ იგივე ნაკადი გრძელდება ფოტოსფეროში. ჩვენ ასევე დავაკვირდით რამოდენიმე სხვა უბნებსაც, სხვა აქტიურ არეებს, ასევე მაღალი ენერგიის X და M ფლიარები და ამ ანთებების დროსაც ფოტოსფეროში ხდება პოლარობის ცვლილება. არა მარტო შავ ნაწილში ხდება, არამედ თეთრ ნაწილში ჩნდება შავი წერტილები. ეს როგორც აღმოჩნდა არის პერმანენტური ხასიათი აქვს თითქმის ყველა დიდი ენერგიის მქონე ფლიარის დროს არის ესეთი მოვლენები და ამიტომაც ვფიქრობთ, რომ სწორედ ეს არის ფლიარების წარმოქმნის ერთ-ერთი მიზეზი. ამის სტატია თუ დათარით, როგორ ჯერ გასაგზავნოთ არა, კიდევ რაღაც პატარა შეწყვეტილი. შემდეგი გულსუნი დუმბაძე, ვასო. ამჟამად ბელგიაში იმყოფება გულსუნი და ესე იგი, როგორც ხედავთ, ჩვენი ბავშვების სამუშაოები სულ ყველა აბსოლუტურად სტრუქტურულად არის ესეთი, რომ დამყარებულია დაკვირვებაზე, შემდეგ მონაწილეობს სტატისტიკა და მათემატიკა, გამოსახულების დამუშავება და მხოლოდ შემდეგ ხდება ფიზიკური პარამეტრების განსაზღვრა. აი, ასეთი სტრუქტურის არის ასევე გულსუნის ნამუშევარი. ესე იგი, ეს გახლავთ აქტიური არეების გულსუნის დამუშავარი არის აქტიური არეების დინამიკა და ამ დინამიკის კვლევა ხდება ელიფსურ მიახლოებაში. ძალიან კარგი მაგალითია პირველ რიგში დაკვირვებითი მონაცემები, ძალიან დიდი დაკვირვებების რაოდენობა აქვს დამუშავებული გულსუნის, ამის მერე გახლავთ ამ გამოსახულების დამუშავება თრეშოლდის გამოყოფა, ელიფსის გამოყოფა, რომელიც ხდება უმცირეს კვადრატთა ხერხით. შემდეგ უკვე ამ ელიფსის
უკვე აქტიური არის როგორც ელიფსის შესწავლა, აქტიური არის როგორც ელიფსის შესწავლა, ხოლო შემდეგ უკვე აი ასე ვთქვათ, ამ ელიფსის შესწავლის შემდეგ უკვე ხევებიდან და ასე შემდეგ სხვადასხვა მათემატიკური მეთოდებიდან შემდეგ ფიზიკური პარამეტრების დადგენა. ეს ყველაფერი მას გაკეთებული აქვს, მზადდება სტატია, უпростоრად უკვე მომზადებულია ეს სტატია და ცოტა ხანში უკვე გადასაცემად იქნება მზად. ავიცი, მეგონი ეს ბოლო იყო, კიდე ხوار უნდა. გადაფუძნდა და არა, რა გადაფუძნდა? არა, ყველა იყო. ესე იგი, ეს ყველა ჩვენ ხალხებთან წარმოადგენს თავისი ელტონ გითხარით რომ კითხვები არ, იმიტომ რომ ძალიან გაგრძელდება, თუ კონკრეტულ თითოეულ ამოცანას განხილვა რომ დავიწყოთ აქ ამ დინდა ნახევარი საათი. ხო და ძალიან დაგწადიოთ. არ გამომწვევი აგარია რა კითხვები ამიტომ თუ რამე კითხვები გაქვს ზოგადად ამ კონკრეტულად შეგიძლიათ ეხლა მე მომოსავალო გეგმებზე ძალიან მოკლედ გეტყვით და მე შეგვიძლია გამოვიდოთ ნებისმიერი საკითხი რაც გაინტერესებს. სამომავლო გეგმებზე მე ბევრს არ ვილაპარაკებ, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ეს კვლევები გრძელდება, მაგრამ რადგან ჩვენ ობსერვატორია ქვია, ამიტომ ძირითად აქცენტს სამომავლო გეგმებზე მე გავაკეთებ დაკავშირებთან დაკავშირებით და ანუ რა გეგმები გვაქვს ჩვენ პირველ რიგში ვასწავლ უკვე მოგახსენებთ, მეც გითხარით, ეს არის სოლარ ორბიტერი, რომელიც გაუშვებენ ალბათ 2017-2018 წლებში, ზუსტად ახლა არ არის განსაზღვრული გაფრთხილის თარიღი და ალბათ 2020 წლიდან უკვე გვექნება მონაცემები. ახლა ყველა შეიძლება. კი, აქ შეგიძლია. აქ შეგვიძლია. ამაზე თუ აქვს ხდები მეტნახევრიანი ტელესკოპი იდგება, ხო? მეტნახევრიანი არა, მეტნახევრიანი არა. ის სხვა არის, ხო? მეტნახევრიანი იაპონელები ეგრეთ არა, ის იაპონელები ის სოლარსი არის, ბოლოში ის სხვა არის. თეო ვასტომაც აღნიშნეს სოლარსი, იქ არის დიდი ტელესკოპი. და ეს არის ეს იმითია კარგი სოლარ ორბიტერი, რომ ძალიან ახლოს მიდის ძესთან 0.3 სპექტრს ისარგებლება რა? თუ ესეც დააკვირდება. ესეც აკვირდება ასტრონომიულ ერთეულზე მივადა, იქ ერთ-ერთი 0.3 და იქ გაზომავს ინსიტუ გაზომავს პლაზმის პარამეტრებს, ძალიან მნიშვნელოვანია ეს იგივე ემოციანსთან რაც გითხარით და ასევე გააკვირდება მზეს და ყველაზე საინტერესო არის რომ რაღაც დროის განმავლობაში იქნება კოროტაციაში მზესთან. ანუ მიყვება ზედაპირს რა და შეგიძლია თვითონ გააკვირდეს სხვა ტელესკოპებიდან რა ხდება შიგნით, იგივე შიგნით თავის ტელესკოპებიდან და მე ინსიტუ რა ხდება, ანუ ადგილზე. და მე ნახო მიზნად შედეგობრივი კავშირი. ამიტომ ამას ძალიან ეს არის ესას ძირითადად ესას პროექტი, მაგრამ ამერიკელები გაშვებაში და მართლა შეხმარებაში. ხო, არა, მე შეიძლება თუ არ ხომ ამ ჯგუფში, იმიტომ რომ იმ ჯგუფში ვარ, მოსასწავლებელ ჯგუფში 23 ნაწილში და რა კონკრეტულად. მე არის ბატონო, მეშიც გადაგიხომ. ხო, მაგრამ იქ ჩემი საქმე არა ისე. ხელსაწყოები რა. ძალიან მნიშვნელოვანი ის არის ტელესკოპი, რომელიც ახლა ამუშავდა უკვე, ეს არის ჩილეში, ატაკამა large millimeter array ქვია, ALMA და ეს არის რადიოტელესკოპი. რადიოტელესკოპი, რა თქმა უნდა, არის ძალიან ფართო სპექტრი აქვს, მე ახლა ყველაფერს არც ვიცი და არც დავიწყებ, მაგრამ არის კონკრეტულად მზის ფიზიკის მიმართულებაც მან და ალბათ პირდებიან, რომ 1-2 წელიწადში მოგცემენ ჩვენ იქნება შედეგი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ამისი სივრცული გარჩევა არის ძალიან დიდი, სადღაც 10 კილომეტრამდე ჩადიან, თუ წარმოგიდგენია 10 კილომეტრი. სივრცული გარჩევა და თან სპექტრული გარჩევა ძალიან დიდია, ბევრ სიხშირეებს აკვირდებიან. ამიტომ შეგიძლია გააკეთო სხვადასხვა სიმაღლეზე ძალიან როგორ ყოფაქცევა პლაზმის და ძალიან სწრაფად და ძალიან დიდი გარჩევა. ამიტომ ჩვენ ვეგმოთ, რომ როცა ამუშავდება, მე მაგათ ვიცი ჩეხები არიან ერთ-ერთი ავტორები კი არა, ერთ-ერთი ჯგუფში ამ ფიზიკის მიმართულებით, და ჩვენ ვასწავლეთ ერთად ვეგმოთ, რომ ამ მიმართულებით რაღაცებს გავაკეთოთ განსაკუთრებით სწრაფი ხევებისთვის.
ჩვეულებრივი ტელესკოპებით ვერ ვაკვირდებით, იმიტომ რომ არ არის შესაბამისი გარჩევა და ამით გამოვიდა. გარდა მაგისა, შემდეგ წელიწადს იგეგმება ამ მზის ტელესკოპზე, შვედეთის ერთ-ერთი ყველაზე დიდი მზის ტელესკოპია, მომავალ წელს ალბათ სავარაუდოდ გვექნება დაკვირვებები კანარის კუნძულებზე, უკვე შეთანხმებული ვართ თვითონ ესპანელებთან და იმედია რომ სპიკულებზე გვექნება დაკვირვებები და იმედია რომ ძალიან საინტერესო შედეგები გვექნება. და შემდეგ ეს არის interface region image x-cartography, ვასრულებ მოგახსენებთ ამასთან დაკავშირებით, ეს უკვე გაშვებულია, შედეგებიც, უпростоრეთ მონაცემებიც მალე დაიდება, თვითონ უკვე ამუშავებენ, მაგრამ ჩვენთვის ახლა ჩვენი ჯგუფში არა ვართ, ამიტომ ჯერ არ უწვდომა და მალე ჩვენ ვგეგმავთ ამ მიმართულებით ასევე სპეკულებზე და თქვა შეიძლება ტორნადოების დაკვირვებას შეიძლება ზურამ ამ მიმართულებით გავაგრძელოს შემდეგ ეს ჯერ რომელი დროს იქნება? თუ დღეან არა, ესენი სულაფუძები. ეს თანამგზავრები. ეს ჯერ არ ვიცი, ეს თვითონაც გამოგიყოფი. იქ ესე არ არის, რომ იმას ველოდო დღეს რა, იქ კარგი ამბია და როდის მიდიხართ. ხო, ჯერ არ არის, ეხლა პროპოზალი უნდა წარვადგინოთ აგვისტოში, არა, სექტემბერში, ოქტომბერში და განიხილავენ ნოემბერ-დეკემბერში და მე ზუსტად მაშინ გვექნება. აი ეს არის ის მიმართულებები, რასაც ჩვენ დაკვირვებებში გვეგმავთ, რა თქმა უნდა, ეხლა არ ვახსენე, იმიტომ რომ ეს თავისთავად იგულისხმება, თუ რამე საერთო გვექნება ჩვენ ობსერვატორიის ტელესკოპთან, იგივე კორონგრაფთან, ჩვენ ვზარდვართ განხილვებისთვის და იმედია რომ რაღაცა გამოვიდა. აი ეს არის სამომავლო გეგმები, რომელიც ძირითადად დაკვირვებს ეხებოდა და თეორიაში გაგრძელდება ის მიმართულებები, რაზეც უკვე გესაუბრეთ. ძალიან დიდი მადლობა და თუ რამე კითხვები